ძალიან მინდოდა რომ ამელმრა ვერაუვლიდი, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ არსებობენ სამშობლოს მტრები, შედარებით ესე პაჭაპუჭა, რომლის ხსენებასაც აზრი აქვს, მაგრამ არსებობენ ძალიან უტიფარი, ბოროტი ადამიანები, რომლებიც არც ჩუმდებიან, არც ჩერდებიან, ხვდები? აი მათ შორის არის ეს ახალაია და ამიტომ უბრალოდ პატარა რეპლიკით შემოვიფარგლები და მაყურებელს ვეტყვი რომ დადგა სამართალი ისევ და ისევ 2 წელი და 6 თვე მოუწევს ახალაიას ციხეში გატარება, მის მეუღლის სტატუსი ვნახე და სხვათა შორის ისევ და ისევ უტიფრობის რაღაც ის არის, ანუ როგორც გმირი ისე გამოყავს ეს თავისი ქმარი და რაღაც აგვისტოს ომის კადრები აქვს დადებული და რაღაცა ძალიან ისეთი პათოსით წერს რა და ეს ყველაფერი რაც მაგათ თავს ხდება, არის იმის ბრალი, რომ არ ჩუმდებიან და ვერ იგებენ იმას, რომ ანუ ამ ქვეყანაში მაგათ არ დაედგომებათ. ამ ხალხთან ამათ არ. ნუ აი ის რომ აი ჩვენ ამას გავუძლებთ, დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის და ბაჩოს გმირობაზე მე არ დავიწყებ, მინდოდა დამეწყო, ჩამეწერა ვიდეო და მე გადავწყვიტე ეს ვიდეო არ ჩავწერო და გავუშვა ეს ვიდეო და აი ეს უფრო ცხადად ასახავს მის გმირობას და რაღაც აგვისტოს ომის კადრები არის გაშვებული, სადაც ეს კაცი უბრალოდ მინდოში დადის. არ ვიცი რა შვეში იყო ეს საერთოდ ვიდეო და რა განწყობები უნდა წამოიღო ნიავს. იქ მინდვრიდან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი ვიცი რომ ერთ-ერთი ნიავი და ერთ-ერთი ქარიშხალი ბაჩო ახალაიას და მისი ოჯახის რეპუტაციას ვერ გაწმინდავს. გიგეთახმები, მაგრამ რა არის ლიზა, მაინც მგონია რომ მეოცოლია რა, მეუღლია და უდგას რა, როგორიც არის ისეც უდგას თავის არავინ არ ვსაუბრობთ იმაზე, მეუღლე უნდა ედგას გვერდში. კი, უნდა იყოს ერთგული, კი უნდა დაუდგეს, კი უნდა შეწუხდეს, მაგრამ პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს, ეს სტატუსი, როგორც იქამდე ყოველი მისი გამოქვეყნებული ეს ვითომ საქილიკო და სარკასტული ვიდეოები და თუნდაც კომენტარები ტელევიზიებში, ეს არის პოლიტიკური განცხადებები მისი ქმრის, ეს მისი ქმრის დანავალებს ყვება, გამიგე? და აი ეს სიგიჟეა. არა, თვითონაც ყვებითებს იგივე პოლიტიკური განცხადებები. ნუ კაშაყოლე მოწამულია, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ვისი ზეგავლენით? იმის ზეგავლენით, ხო? კი ბატონო. ეს ქალბატონი ხო, რო ყოფილიყო ჩუმად. როგორც პირველი ეს რომ მოიხადა სასჯელი, პირველი ვადა სასჯელი რომ მოიხადა, ხო, არ ჩანდა ეს გოგო და არც არავინ არ ახსენებდა და არც არავისი გაღიზიანებას არ იწევდა ბაჩო ახალაიას ცოლი და ბაჩო ახალაიხა წარმოიდგინე. კი ბატონო, კი ეგრეა დავდათ რა, ეგრეა რა. გაჩუმდი და მეტი ის გექნება ხალხის შეიძლება ხალხს შეიბრალოს კიდეც. მეტად ვიდრე აი ესეთ გამომწვევი და გამაღიზიანებელი განცხადებების კეთების. მაგათი მოდგმა არის საერთოდ ესეთი რომ იქით შეედავე და ეს არ არის მხარდაჭერა, ეს არის ხალხის გაღიზიანება. აქეთ შეგჭებაო რა. ეგ არის ზუსტად რა, ყველაფერი ანდაზების წიგნი მაქვს აქ რა. ეგ არის რა, ქართულ ანდაზებში წერია ყველაფერი რა. ეგ არ არის ახალი და რაღაცა რა.